2007 წელში ვიყავი პირველად. დიდად შეცვლილი არაფერი არ არის ინფრასტრუქტურის მხრივ. სასურველია უფრო მეტად მოწესრიგდეს გზები, აი ეს თუ გინდეს პარკი, რომელსაც ეგრეთ წოდებულ როშას ეძახიან. ირგვლივ მდებარე ნაგებობები სასურველია მოწესრიგდეს უფრო. აი იყოს სასურსათო მაღაზიები, თუ გინდის ბრენდული მაღაზია, სეზონურად შემოუშვან ორინაბიჯი ან მაგნიტი და ასე შემდეგ რომ არის, ძალიან კარგი იქნება. საერთოდ მომწონს, როგორც ბუნება და ხეობა ძალიან კარგია, მისაღებია ჯანმრთელობისათვის, ძალიან კარგი არის და მე თვითონ ძალიან კარგად სავქენი, მივიღე ეს ჰაერი მეც და ჩემმა შვილებმაც. სხვა მხრივ, რა ვიცი, ახლა ხალხი ძალიან თბილი და კარგი მეგობრული არის, არის ადამიანები, ვინც წლებია დადის და მიუხედავად იმ ინფრასტრუქტურისა მაინც მოწონთ, მაგრამ ერთსაც აღნიშნავდი, რომ თვით მოსახლეობაში უფრო კარგად არის უკვე მოწყობილი შიდ, აი საცხოვრებელი ადგილები მოწესრიგებული აქვთ ვიდრე იყო 12 წლის წინ. ეს მომწონს, რომ მოწესრიგებული, აი 12 წლის წინ არ იყო არც აბაზანა ნორმალური, არც საპირფარეშო დაუშვა და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა უფრო გაკულტურდა ეს ბჭალებში, რომ ვთქვათ, ხალხი და ისწავლა ის, თუ როგორ უნდა დახვდეს ტურისტ სეზონურად.